დავაჯამოთ. 5x კვადრატს პლუს 8x მინუს 3, ამას დამატებული 2x კვადრატს მინუს 7x პლუს 13x. ამას შეგვიძლია შევხედოთ როგორ. ეს არის ორი მრავალწევრის დაჯამება, ხო? ესე იგი, მეორე მრავალწევრის გამარტივება არის მარტივი საქმე საკმაოდ. ორი მსგავსი წევრი გვაქვს და, ნუ, 2x კვადრატის მსგავსი წევრი უკვე აქ აღარ არის. კარგი, მაგრამ უარყოფითი მინუს 7x და 13x ერთნაირი წევრებია, ხო? x-ი შედის ორივეში, ამიტომ მათი გამარტივება შეგვიძლია ჯერ. ესე იგი, რა ზი რის ტოლი იქნება მინუს 7 პლუს 13? -7 რაღაცას პლუს 13 რაღაცა, 9-დან ტოლი იქნება 6 რაღაცის, ხო? ესე იგი, აქეთ სიმდულეში გვექნება 6x და არა აი ეს გამოსახულება. კარგი, ეხლა აქ დაგვრჩა 2x კვადრატი, ამას უბრალოდ გადმოვწერთ, 2x კვადრატი. ხოლო მოდი ცოტა სხვანაირად, 2x, ხო, ესე. 2x კვადრატს პლუს 6x. ეს არის ამ გამოსახულების ოდნავ მარტივი ვერსია. ეხლა შემდეგ ამას უმატებთ აი ამ პირველ გამოსახულებას, რომელსაც, ნუ, აღარ გავამარტივებთ უფრო და შეგვიძლია უბრალოდ გადმოვწეროთ. ეს უბრალოდ შეგვიძლია გადმოვწეროთ ძალიან ჩვეულებრივად პირდაპირ აი ამ გამოსახულების ქვეშ, ხო? იმიტომ რომ უბრალოდ ვკრებთ მრავალწევრებს. არავითარი საოცრება აქ ისეთი არ ხდება. მოცემულია x მეორე ხარისხში, შემდეგ ანუ x კვადრატში, 5x კვადრატი დავწეროთ x კვადრატიანი წევრის ქვეშ, მაშინ, იმიტომ რომ ერთნაირ წევრებს ვკრებთ. შემდეგ x-იანი წევრი დავწეროთ x-იანი წევრის ქვეშ, ანუ 6x-ის ქვეშ დავწეროთ 8x და ბოლოს, ნუ, თავისუფალი წევრი შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ამ ზედა ყვითელ გამოსახულებას 0 აქვს და მივუწეროთ ქვეშ მეორე გამოსახულების თავისუფალი წევრი. და ეხლა ეს ორი გამოსახულება უბრალოდ უნდა შევკრიბოთ. მეტი არაფერი. ანუ საკმაოდ მარტივი წარმოსადგენი რამე არის, არა? ერთნაირი წევრებს თუ შევკრებთ, ეს იქნება 7 ჯერ x კვადრატი, იმიტომ რომ 2x კვადრატს პლუს 5x კვადრატია. მომდენო არის 6x და 8x, რაც არის 14x-ის ტოლი. ერთნაირი წევრები ისევ. მივიღებთ 14x და ბოლოს რა გამოვიდა? ნუ ეს მარტივია, ხო? 6x და 8x, ანუ 6 რაღაცა და 8 რაღაცა. და ბოლოს რა გამოვიდა? ზედაში გვაქვს 0 ფაქტობრივად, ანუ არ გვაქვს თავისუფალი წევრი. და ქვედაში გვაქვს მინუს 3, ესე იგი ეს არის მინუს 3. ანუ ამის გავარტივებით ვიღებთ 7x კვადრატს პლუს 14x მინუს 3.